სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ არ ვიცი, ისე რადგან მომიწია რომ მე თვითონ რამოდენიმე წელი მთელი ჩემი ცხოვრების დიდ ნაწილს ამ სკოლას ვუთმობდი და მესმოდა რა, რაც თავიდან მაგალითად თუ მეგონა რომ იქ თუ პატარა რაღაცებს შეცვლიდი ადამიანები თუ სხვანაირად მოექცეოდნენ ბავშვებს, რადიკალურად შეიცვლებოდა სიტუაცია, მერე დავრწმუნდი რომ ვთქვათ ის მთავარი წესები, ანუ ის პრინციპები, რომლითაც დღევანდელი სკოლა არის აგებული, არის ავტომატურად ბოროტება და ასეთ პირობებში შეუძლებელია რომ ბავშვი არ დაზიანდეს, ანუ ძალიან რაღაცა სხვა ფაქტორებმა უნდა იმუშაოს, ანუ სკოლა პირდაპირი გაგებით დღეს როგორც არის მოწყობილი, იდეაში ბევრად უფრო დამაზიანებელია ადამიანისთვის, ბავშვისთვის, ვიდრე როდესაც რაც მე წარმოვიდგინე, რომ აი რაც არ უნდა გაგვეკეთებინა ჩვენ ოჯახში, რაც არ უნდა არ ვიცი, არასწორად გვესწავლებინა, არ ვიცი, მათემატიკა თუ რაღაცა ფიზიკა, ვერ დავუშავებდით იმას, რასაც დაუშავებდა სკოლა, რომელიც ასწავლის ბავშვებს მორჩილებას, რაღაცა უსიტყვო რაღაც ჯდომას, მათ შორის უვითარებს მორალურად არასწორ დამოკიდებულებას ცხოვრებისადმი, რაღაც თავის თანატოლებთან ტყუილს აჩვევს ფაქტობრივად ის გარემო ბავშვებს აიძულებს, რომ ის ტკივილი, რომელსაც ისინი იღებენ, აი ამ რა გვქვია, ხისტი გარემოთი, ანუ რაღაც დააკომპენსიროს იმით, რომ რაღაცნაირად თავი აარიდოს პასუხისმგებლობას და ეს ყველაფერი ტყუილში გადავიდეს და თუ ეს მოსულა მაშინ ცხოვრებასაც ესე უყურებ, ხო? რომ შენ იქ არაფერს არ წარმოადგენ, შენ იქ სიტყვის და შენი ასე ვთქვათ თავის გამოხატვის და შენი აზრის თქმის უფლება ფიზიკურად არ გაქვს, ჩუმად უნდა იჯდე, უნდა დაემორჩილო იმას, რასაც უფროსები გეუბნებიან, მიუხედავად იმისა, შენ გესმის თუ არა ამ ყველაფრის, რაც აი ეს კითხვა რატომ სცემ თუ არა პასუხს და 12 წელი შენ თუ ასეთ გარემოში გაატარე და პლუს არაფერი რეალური არ ისწავლე იმ გარე სამყაროზე, რომელშიც მერე უნდა გამოხვიდე და იცხოვრო, ეს არის ჩემი წარმოდგენით დანაშაული მომავალი თაობის მიმართ. უბრალოდ მე არ მინდა რომ სხვა ადამიანები ამაში, ვინც ეხლა მეც ხო ვიყავი როდისღაც ისეთ მდგომარეობაში, როდესაც მეგონა რომ მაგალითად თავიდან ბავშვ სკოლებს რო ვარჩევდი, ვთქვათ, ჩემი დავდიოდი და რაღაც მეგონა რომ მნიშვნელოვანი განსხვავება იქნებოდა რა სკოლებს შორის და როდესაც მე დავრწმუნდი რომ ეს განსხვავება უმნიშვნელოა იმასთან შედარებით რა ტიპის ზიანის რისკიც არსებობს ამ სკოლაში ბავშვისთვის, მე უბრალოდ მორალური დილემა დამიდგა რა და შესაბამისად მაშინ ეს გადაწყვეტილება მივიღე. და რადგან უკვე რაღაცა 7 წელი გავიდა ფაქტიურად ამ დღიდან, დღეს უკვე შემიძლია ვთქვა, რომ სწორად მოვიქეცი მაშინ. და როგორ მიიღეს განათლება? სახლში თვითგანათლება მიიღეს თუ სხვა ალტერნატიულ სკოლაში წაიყვანეთ ბავშვი? სახლში, ჩვეულებრივად სახლში.